ratkmaunda imasas davamatebdi ro amashi didi tsulili tavis megobrebis tsres romelis misga shemo ipo didesi patrivis shemis 22 tsliani magram shemartebuli rogorts samaqo aseve didi tsivilis qelas gvegona rom mas tsivilis atarebi samaqo imdenat randenadat mesi manduba მადლობა დიდი. დიმიტრი მსახურებს საქართველოს. ისასა. ძალიან მომხდება ეს ყოლა ამ კუთხეს. სახელით და უდიდესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველა სახელმწიფოებით მის სახელს. ორმისი მადლობა. თავდაცვის სამინისტროს ინიციატივით ერთ-ერთ უსახელო მწვერვალს დაერქვა ზურაბი იარაჯულის სახელი. ზურაბი იარაჯულის ოჯახის წევრებს და სკოლას, რომელსაც ეწოდა მისი სახელი, ჩვენ გადავეცით რუკა, რომელზეც დატანილია გეოგრაფიული კოორდინატები. მე მინდა დღევანდელი დღე თავდაცვის სამინისტროს თავდაცვის ძალების პირადი შემადგენლობის სახელით მიულოცო მის ოჯახის წევრებს, მისი კუთხის წარმომადგენლებს და ზოგადად მთელ საქართველოს. 2017 წელს თავდაცვის სამინისტროს ტოპოგრაფიული სამსახურის თანამშრომლები ვიმყოფებოდით ტოპოგეოდეზიური აზომვების დროს ქართლის ქედზე, თიანეთის ქედზე, სადაც მოხდა აღმოჩენა ამ წერვალის, რომლის სიმაღლე არის 3294 მეტრი და მაშინვე დაიბადა იდეა, რომ საქართველოს ეროვნული გმირის ზურაბ იარაჯულის სახელობის უკვდავსაყოფად მინიჭებულიყო ამ წერვალს აღნიშნული სახელი. ეს ინიციატივა ჩვენ გავაჟღერეთ თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობასთან, რომლებმაც ამოგიჩინეს დახმარება, ქმედი დახმარება, საორგანიზაციო საკითხები, ყველაფერი მათი დახმარებით მოგვარდა და მიენიჭა. თავდაცვის სამინისტროს ტოპოგრაფიული სამსახური ამჟამადაც ასრულებს ამ სამუშაოებს და არ უნდა გამოვურიცხოთ, რომ მომავალში კიდევ მოხდეს სხვა ეროვნული გმირების სახელების უკვდავყოფა. თავდაცვის სამინისტროს ინიციატივით და რეგიონის მხარდაჭერით ერთ-ერთ უსახელო მწვერვალს მიენიჭა ზურაბ იარაჯულის სახელი. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ მონაწილეს, ვინც წვლილი შეიტანა ამ საქმეში.